გამარჯობა. მე ნიკავარ ეს ნიკას ავტობლოგია, ხოლო ეს კი 2023 წლის ჯილი ქულრეია. 177 ცხენზალას გამოიმუშავებს და რომელზეც მთელი რუსეთი ჭუას კარგავს. ანუ არა მართლა რა. ამის განხილვას უყურე რუსული ავტორი ვიუერების ძალიან აქებენ. ხოდა, ახლა მინდა რომ მე ამ რუს ავტორი ვიუერებს ერთი რაღაცა უთხრა. ხახს ნუატყუებ თქვენ ვირი შვილები თქვენ. Вообще რა არის ესეთ დედის ძიოკი მანქანა როგორაც თქვენ ახცეთ და ეხლა ვიაგეხსნით რატო. ეხლა ამას მოусმინეთ. გაიგეთ? აი ბუმ რა მოარტყა. ამაკაის თავარი პრობლემა არის ის რომ ძალიან მაღალი კლირენსი აქვს, რაც იდეაში კარგია, ცუდი არ არის, მაგრამ ამ მაღალ კლირენსზე, ან მაღალი კლირენსი არის მაღალი პოლი. ამ მაღალ კლირენსზე აყენია ძალიან მოკლე სრულის ამორტიზატორები. რაც შედეგად გვაძლევს იმას, რომ ბორდიულიდან ჩამოსვლისას ან უსწორმასწორო გზაზეს რაღაც სიარულისას ეს ამორტიზატორები ისე გირტყავს ჩაშკებში, როგორც კოდალა ხეს. კი ბატონო, და ესეთი უცნაური და უსიამოვნო ხმა. ეს რა თქმა უნდა ჩაშკებს დააწობა, დაღუნავს, დედას უტირებს და გააფუჭებს. კი ბატონო, მაგრამ ამისი გამოსწორების მარტივი გზა არსებობს ძალიან, უბრალოდ ნელა უნდა გადაიარო ცუდ გზაზე. თუმცა თუ ხარ ადამიანი, რომელიც ჩემსავით ფარობს მანქანას და რომელიც თვლის, რომ შენ უნდა იხმარო მანქანა და არა მანქანამ შენ, მაშინ ხო ჩაშკებთან პრობლემები გიქნება. კაი. სიამდვილეში ასეთი ცუდი მანქანაა ეს და ეხლა მინდა მოგიყვეთ ამ მანქანის სხვა მახასიათებლები, რის გამოც უნდა გავჩეროთ. ესეც ასე მეგობრებო, 2023 წლის ჩინური მანქანა ჩაგვევარდა ხელში. ეხლა რა ხდება რა? ბევრმა მომწერა ძალიან, რომ ჯილის ახალი მოდელია ეს გადაიღეო და ერთმა ადამიანმა მომწერა კიდეც, რომ აი ვიყიდეო და მაგარი საინტერესო მოდელია და გატესტეო, იმიტომ რომ ფიქრობო, რომ მაგარი რაღაცაო რა. ხო და ამასობაში ჯილის ცენტრი გაიხსნა საქართველოში. პრობლემსაც ვიცნობ, დამირეკეს და მითხრეს, რომ ნიკაო, წაიყვანე ეს მანქანა, რამდენი ხანიც გინდა ყავდესო და შენი აზრი თქვიო. ხო და როგორც ის მეგობრებო, მე ვარ ადამიანი, რომელიც ყოველთვის სიმართლეს ლაპარაკობს, მაგრამ ფეხებზე კიდია მიკერძოებულობა და ვერ მოისყიდიან. ვერ მოისყიდიან, ამიტომ ამან ძალიან მაგრად იმუშავა და ბევრმა ცენტრმა მოინდომა, რომ მე გამეტესდა ავტომობილი მათი და გამომეთქვა ჩემი აზრი. იმიტომ რომ როდესაც ესეთ ავტორიტეტს აგროვებ, სადაც უკვე ყველა მიცის, რომ არიტყუები და რასაც ლაპარაკობ ეგაა და მივლენ მანქანასთან და სიმართლე დახვდებათ, ეს ძალიან ფასობს. ძალიან ძალიან ფასობს. ხო და ამიტომაც დღეს ამ მანქანაზე ამ ავტორიტეტის მოპოვება რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ შენარჩუნდება კიდევ უფრო რთულია. ამიტომ დღეს ამ მანქანაზე მოგიყვებით ყველაფერს სიმართლეს და ზუსტად გეტყვით, როგორი ავტომობილია, რა პლუსები და რა მინუსები დაგხვდებათ და ღირს თუ არა ამ ახალ მანქანაში $23,000 გადახდა. კი, სწორად გაიგეთ, სულ ახალი ეს მანქანა $23,000 ღირს ძალიან მაგარი კომპლექტაციით. დავიწყეთ. მოკლედ ერთ-ერთი ყველაზე მომებეზრებელი რაღაცა ზამთარში არის მზე. იმიტომ რომ ზამთარში მზე უფრო დაბალი კუთხით დგას და დამიწასთან, ასე ვთქვათ, ზედაპირთან, მაგიტომაც ცივა. ხო და თვალებში ხდება პირდაპირ სხივები და მე კიდე სათვალე დამშას სახლში. აი ეს ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად გჭირდებოდა. ეხლა გავაგზავნე. რატო გახდა ჩინური ავტომობილები პოპულარული რუსეთში და ვაფშე რა ხდება? და არა მარტო რუსეთში, სხვათაშორის ჯილის, ანუ ჯილი ჩვენთან არა პოპულარული, თორე დუბაიში უზარმაზარი ცენტრი აქვს და ძალიან პოპულარულია დუბაიში ეს მანქანა. ანუ გაერთიანებულ ემირატებში რა, ამის თქმა მინდა. ხო და აზიაში, ევროპაში, ანუ ძალიან პოპულარულია განსაკუთრებით და კიდე ხო სამხრეთ ამერიკაშია პოპულარული. ხო და აი რატო გახდა ესეთი პოპულარული ეს მანქანა, რა ხდება? მოკლედ, ყველაფერს მიუყვართ საბოლოო ჯამში, მაინც პოლიტიკამდე რა. იცით რომ რუსეთმა და ამერიკამ დააყარეს ერთმანეთს და საბოლოო ჯამში რაც მივიღეთ, მივიღეთ რომ რუსეთი და ამერიკა ერთმანეთს ებრძვის უკრაინის ტერიტორიაზე რა. კი, შეიძლება ეს ძალიან ცუდია, მაგრამ ამას თვალი უნდა გაუსვაროთ. ამასთან ამერიკა მოინდომა, რომ რაც შეიძლება ნაკლებად იყოს დამოკიდებული ამ გაერთიანებული ემირატების ეკონომიკაზე და ზოგადად ნავთობზე. ამიტომ უფრო მიაწვა განახლებად ენერგიას. რადგან ამ ეკონომიკიდან დამოუკიდებლობა მოინდომა ამერიკამ, ამაზე რა თქმა უნდა გაერთიანებული ემირატები გაბრაზდა, იმიტომ რომ მოიცა მე უნდა ვიყო შენს დამოუკიდებელი და შენ არაო და წამოვიდა აგერ აზიას და უძმაკასთან. რუსეთის ყველაფერი ჩაეკეტა, ამიტომ წავიდა და ჩინეთთან დაძმაკაცდა, ჩინეთი მსოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკა გახდა და მოხდა ეგეთი რაღაცა, რომ ჩინური ავტომობილებით გაივსო მთელი რუსეთი, მთელი გაერთიანებული საემირატოები და მთელი ეს რეგიონი. ხო და კი, ეგეთი რაღაცა მოხდა, რამაც დაბუსტა ჩინური ავტომობილების გაყიდვა და სწორედ ამიტომაც BYD გადაასრო Tesla-ს გაყიდვებში. ანუ Tesla აღარ არის ყველაზე გაყიდვადი ელექტრომობილი. BYD-ს კომპანია არის, ესეთი კომპანია BYD, რომელიც ძალიან პოპულარულია ჩინეთში და ეგ არის უკვე ყველაზე გაყიდვადი ელექტრომობილების მწარმოებელი.
აი ასე მეგობრებო, ეს პატარა პოლიტიკური გაკვეთილი მოხდა ჩვენთან, რაც ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ხო, არ არის ეს მაინც და მაინც კარგი ცვლები. უბრალოდ ჩვენ არ მოგწონს ქართველებს, ვიღაცისთვის კარგია ყოველ რაღაცა, ვიღაცისთვის ცუდია, ჩვენ არ გვაწყობს რაღაც მომენტში. მაგრამ, ნუ, კარგი რაღაცებიც მოიტანა ამან. მაგალითად, კარგი ის მოიტანა, რომ ჩინური ავტომობილები, რომელიც ძალიან იაფია, ხელმისაწვდომი გახდა და საკმაოდ კარგი მოდელები გამოუშვეს. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული არის ეს მოდელი. ეს არის ჯილი Cool Ray. ანუ ჯერ სახელი როგორ შეარჩიეს, რომ Cool Ray, ანუ cool, მაგარი, კაი ტიპი რო არის, მასე გახადეთ. ანუ უკვე რაღაცას მატყუეთ. How dare you? აი, რატომ მეუნდები, რომ Cool არის თუ არ მატყუე, ხო? რა შეჭირდება თქვა? და არ გვირა 325 რა, როგორც BMW აკეთებს. და დამიმკიცე საქმე. ჯილი Cool Ray და პირველ რიგში რაც მინდა თქვა არის, რომ ძალიან კარგად გამოიყურა. ვიზუალურად მომწონს. ცოტა შეიძლება toy box-ში ამოსულს გავს, კი ბატონო, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს მანქანა გრძ 23000. თლად პირველ კურსელის დახატულიც არაა რა და მე მომწონს. კი ბატონო, ლოგო აქვს საკმაოდ კარგი. კადილაკის ცხაურას მახსენებს, მაგრამ მინიმალისტურია, გადატვირთული არ არის და ეგეც მომწონს. რა თქმა უნდა, ეს არის ჩინური ავტომობილი და აქ ბევრ ფეიქ რაღაცას ნახავთ. მაგალითად, აი ეს ჰაერის ამღებები ფეიქია. კი ბატონო, ეს ცხაურა აქ ნახდია, მაგრამ აქეთ უკვე ფეიქია. ანუ ეს თლიანი ცხაურა არ არის. ეს რა თქმა უნდა კარბონი არ არის. კარბონი არა ის კიდე. ხო, კიდე რა არის აქ საინტერესოს? პატარა სპოილერი, რომელიც რო არ კონდეს საერთოდ არაფერს აფიჭებს, მაგრამ დიზაინია ისე გაკეთებული, რომ აუცილებლად უნდა კონდეს. უკან 4 გამოსაშვები აქვს ეს ჰაერის მაყუჩი, ასე ვთქვათ, და რაში ჭირდება ვერ ვიგებ, 1.5 სამცილინდრიანი ძრავია, ანუ вообще ორი გეფრა შეიძლება 4 ცალი, 2 ცალი აი ესე იყო რა. მაგრამ ნუ სპორტულობის განსაზღვრავს და კიდე აქ აქვს ეს კარბონის ეფექტი, რა თქმა უნდა, და ეს სტაფილოსფერები და ან მოკლედ ძალიან ისია გაკეთებული ფერადი და თვალს რო მოგჭრის ეგეთი მანქანა. ხო, მოკლედ მე არ მომწონს რა. მაგრამ ეს არის საერთოდ კარგად არ გამოიყურება. უნდა ვაღიარო რომ მართლა კარგად გამოიყურება, არ არის ეს ხა საშინელი მანქანა. მე არ მომწონს. ახლა ეს როგორ შეიძლება უიმე თუ იკითხავ შენ თუ არ მოგწონს კარგი ილაპარაკო, რავი ახლა ეგრე კენდალ ჯენერიც არ მომწონს, მაგრამ რავი ვერ ვიტყვი რომ კარგად არ გამოიყურება, ძალიან მაგრა გამოიყურება, უბრალოდ მე არ მომწონს, ჩემ გეუბნება არის ნატალი პორტმანი. იმის გამო რომ ეს არის 4-კარიანი SUV, სალონზე საუბარი უნდა დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილიდან და ეს არის საბარგული, რომელიც ძალიან ნელა იხსნება. და არის ძალიან ტევადი. ანუ ნამდვილად არ მოველოდი რომ ასეთ პატარა მანქანაში ამხელა საბარგული იქნებოდა. საკმაოდ ტევადია, ბევრ რაღაცები შეგიძლია ჩაყარო. ეხლა როგორც თუ ერთი კვირა ამ მანქანით დავდივარ და ყველაფერი აქ მეყრია უკვე, გამოყარე რა. და კი ბატონო, მართლა ძალიან ტევადია, რა თქმა უნდა, პულტით შეგიძლია მართო. აი პულტი პარკიდანაც არ მომიღია, სულ 500 კილომეტრი აქვს ამ მანქანას გარბენი. და აწვევი. დაახლოებით 3 საუკუნის მერე დაიწყებს დაკეტოს ბაგაჟნიკი. ანუ რატო აქვს ესე, არ ვიცი, მაგრამ ღილაკები ძალიან გვიან რეაგირებს რა. აი მაგალითად, როდესაც გინდა გამოხვიდე, სახლიდან ჩამოსვლას რო ვიწყებ ხოლმე, მაშინ ვაწვევი ბაგაჟნიკს რო გაიღოს. აი, რამდენი ხანი ჭირდება? აბა, ერთი წამით ნახო. მოკლედ წამები რო არაერიოთ, ესე ითვლიან ხოლმე 1001, 1002, 1003, 1004, იმიტომ რომ 1001 რო ამბობ, ერთი წამი ჭირდება რა. აი 1001, 1002, 1003. 2000 years later. 1004, 1005. კარგი, 4 წამში იწყებს გაღებას, ანუ რა საჭიროა ვერ ვიგებ. ჩემ Mercedes ცოტა დიდი ხარ, უბრალოდ ხელი ცუდა თუ მოგიხვდა უკვე იღება მაგარი რა. კარგი. რა თქმა უნდა, SUV-ის მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი გარემოება არის, რამდენად დიდი ადგილია უკან. ამიტომ ეხა გაჩვენებს რამდენად დიდი ადგილია უკან. მოკლედ, ეს არის ადგილი უკან. წინ ვზივარ მე. საკმაოდ უკან მაქვს მოწეული სავარძელი და მაინც საკმაოდ დიდი ადგილი, ანუ მუხლებს არ ვაჭერ. თავზემოთ ადგილი დიდია, აქ მაქვს სინათლე. მოკლედ საკმაოდ დიდი ადგილია. აქ მაქვს USB ასევე, არის სავარძლების გათბობა, უკანა სავარძლების გათბობა აქვს $23000-იან მანქანას. BMW და Mercedes-ი $60000 დაბლა ჯერ მე მგონი მანქანას არ გაძლებს საერთოდ. არ მახსოვს მაგათი ფასები, მაგრამ უკანა სავარძლების გათბობა რო დაგიმატონ, ეს 5000 ევროიანი ოფშენი იქნება რა დაახლოებით. ხო, ნუ კაი 5000-იანი არ იქნება, მაგრამ არ მოგცემენ რა $23000 სავარძლების გათბობა. არავინ 50000-ად არ მოგცემენ. მოკლედ ეს არის ჯილის 4 ცილინდრიანი ძრავი.
და აი ნახეთ რა გვერდი რაღაცა გაკეთებული ეს არის თავსოხი რომელიც მოხსენი და რამხელა გუკა აქ რომ ხმაური შეაკავოს ამას ნამდვილად არ მოველოდი კარგია და აქაც გამოკრულია ნახე ტესლა 120,000 დოლარიან ტესლას რო ახდი აქ ხმის იზოლაციის მესმის ძრავი არ აქვს მაგრამ მაინც არაფერი არ აქვს გამოკრული ჩანს როგორი საშინელი ნაღებია ეს არის 23,000 დოლარიანი მანქანა და გამოკრულია ახალ ჯეტას რო ხსნი კაპოტს ეს არაა გამოკრული ვაჩახჩინეთი ეს არის 4 ცილინდრიანი ძრავი მოკლედ ეგეთი რაღაცაა რა ეს მანქანები გამოდის 3 ცილინდრიანი ძრავებითაც და გამოდის 4 ცილინდრიანი ძრავებითაც როიცო ეს არის 177 ცილინდრიანი ძრავი რომელიც მუშაობს ძალიან ძალიან კარგად წნარად არ გაწუხებს მართლა ყოჩახ როგორც ეს მუშაობს მაგრამ მაღაზე მერე სიარულის დროს ეხლა რაც აქ მინდა აღვნიშნო არის ის რომ ძრავის თუ დააკვირდებით დგას ესე ეს საშუალებას მოგცემს რომ მანქანას ქონდეს უკეთესი დაკიდება შესაბამისად ნაკლები ვიბრაცია ქონდეს და უფრო მოსახერხებელი არის გამოყენებითი თვალსაზრისით ანუ BMW შეხა თუ ჩახედავდა 6 ცილინდრიანი ძრავი დგას ასე აქ დგას გვერდულად ასე და საკმაოდ კაია მომწონს ყოჩახ კაი ეხლა დავაფაროთ ეს მეტი აღარ გჭირდებათ ამანქანას იმიტომ ყიდულობთ რომ ჩახედვა არაფერში მოგიწიოთ მოკლედ რა თქმა უნდა აქ ამორტიზატორები არ გვაქვს რა ის ამორტიზატორები 23000 დოლარიან მანქანაზე მაგრამ ისე ბიჭო დააკვირდი რა ყველაფერი კარგად და აკურატულად არის გაკეთებული ვაფშე არ გავსახელეს 23000 დოლარიან მანქანას ყოჩხ მართლა კაი კაი ეხლა უკვე სალონზე უნდა გადავიდეთ იმიტომ რომ ამანქანებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის სალონი და მისი ტექნოლოგიები და რატო ეხლა ჩინელებმა იციან რომ BMW-ს და Mercedes-ს ვერ აჯობებენ მანქანის გაკეთებაში. ნუ ვერ აჯობებენ. რამდენი წლისაც ეს მანქანა არის ზოგადად და ეს ჯილი რამდენი წლისაც არის? იმდენი წელი BMW და Mercedes-ი მარტო შეცდომებს უშვებდნენ რა. ეხლა Mercedes-ი არის პირველი მანქანა, პირველი შედაწვრილავიანი მანქანა 1901 წლიდან გამოდის უკვე რა და თუ სწორად მახსოვს თუ არაფერი მეშლება 1896 წელს შეიქმნა პირველი 1896 წელს შეიქმნა პირველი შედაწვრილავიანი მანქანა 1901 წელს უკვე გამოდის ხო და ანუ პირველი მანქანა Mercedes-ი BMW-ც რავი თვითფრინავებს აკეთებდა ყველაფერს აკეთებდა ყველაფერს აკეთებდა მანქანების კეთება მერე დაიწყო მაგრები არიან ძალიან მაგას მანქანის კეთებაში ეს ვერ აჯობებს ანუ შანსი არ აქვს ჯერჯერობით რა უნდა აჯობოს რითი ტექნოლოგიებით ხო და ეხლა სალონში უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ სალონში არის ამანქანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსები რა და მინუსებიც. აი ეს არის უკვე სალონი. სალონში პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან მომწონს ვიზუალი. მოდი ეხლა ამაზე მე მინდა რომ ჩემი თვალით შეგახედოთ, მე როგორ ხედავ. აი ესე გამოიყურება სალონი. ვიზუალი ძალიან მომწონს, მართლა კარგად არის გაკეთებული. აქ მაქვს ეს ტუმბლერის მსგავსი ღილაკები, რომლებიდანაც ეს მართლა ტუმბლერია, ანუ ზემოთ ქვემოთ დადის. ეს უბრალოდ ღილაკია, ზემოთ არ ეჭერება რა. ხო და მართლა ძალიან კარგად არის. სტარტის ღილაკი უმამაზეს არის ამ ყველაფერში ჩასმული. აქ აქვს ორი ტელეფონის დასადები, მარჯვნივ ტელეფონს არტენის, მარცხნივ ტელეფონს ტენის. ხოიხა გათიშულია და მაგით ვარტექს, მაგრამ ისე ტენის. საკმაოდ ნელა ტენის ეს ტელეფონს, ეგ უნდა აღვნიშნო აუცილებლად, ასე რომ ეგ მაინც და მაინც არ მომწონს. თუმცა თუ გინდა რომ სრაფად დაიტანო შენი ტელეფონი, აქ აქვს 2 ცალი USB დამტენი. ესეც არ მესმის რატო არის ასე, იმიტომ რომ USB-დან რაღა დროს USB-ა 2023 წელია Type-C უნდა იყოს, ასე ვფიქრობ მე, მაგრამ ნუ სოსო რა უნდა ვოდის მანქანა რო გავტესტერე, ნუ იქაც USB-ები დავხვდა და როგორც ჩანს ბიუჯეტურ ავტომობილებში USB სატენები. აქ არის ესეთი სათავსო, რომელიც ძალიან კარგია და ყველაზე მაგარი რაღაცა უნდა გითხრათ ახლა ამ მანქანის, აი მზად ხარ თუ ამ მანქანის ყველაზე მაგარი ოფცია და ხო, აი ვაფშე ყველაზე მაგარი და ეს რაღაცა ამ მანქანას ისე აქვს გაკეთებული, რომ ვერცერთ სხვა მანქანაში ასე მაგრა ვერ არის გაკეთებული. და ეს არის კაფჰოლდერები. მოკლედ, კაფჰოლდერები არის ძალიან საინტერესო ამ მანქანაში. ეს არის ესეთი რეგულირებადი პლასმასის რაღაცები, რომელიც შეიძლება ისე ჩაარჭო, როგორც ჩვენ გინდა. აი მაგალითად შეიძლება აქ ჩადო, ან აქ ჩადო. ხა, ჩოსვა აქ ჩადო. აი ესე გადაიტანო და უფრო განიერიან ვიწრო ჭიქის ჩადება თუ გინდა მოარგო. აი მაგალითად თუ გინდა ეს ჭიქა ჩადო, ესე ჩადებ აქ და ესე ჩაუსვავ ამას და ვსიო. ჭიქის ზომაზეა. თუ რაღაცა თერმოს ჩადებ, შეიძლება უბრალოდ ეს აიღო, გადმოწიო აქეთ ერთი და დიდი თერმოსი ჩაეტევა. ანუ ძალიან აი ძალიან მაგრა აქვს დაკეთებული. ესე მაგრა ჯერ კაფჰოლდერები არც ერთ მანქანაში არ მინახავს. ანუ ევროპულ მანქანაში არ მინახავს ეს მაგრა კაფჰოლდერები. აი ძალიან ძალიან მაგრა აქვს დაკეთებული. ხომ მანქანები ამას რატო არ აკეთებენ?
ოკეი, სიჩქარეების გადასართველი ბერკეტი აქა, პარკინგის ღილაკი აქა და ხელის მუხრუჭის ღილაკი აქა. საჭეზე ღილაკები გვაქვს, რა თქმა უნდა, რომელიც მინიმალურ რაღაცებს აკეთებს, რაც ამ მანქანაზე უნდა აკეთებდეს. მარჯვნივ არის მულტიმედიის კონტროლი, მარცხნივ არის მართვის კონტროლი, აქ არის ავტოპილოტი, სპიდ ლიმიტის დაყენება და ასე შემდეგ. მოკლედ, ეგ არის ამ მანქანის მექანიკური რაღაცები. ახლა გადავიდეთ უკვე სოფტზე და რა ოფციები გვაქვს ჯილში. მოკლედ, როდესაც გადახვალ მანქანის ამ მენიუში, მინდა აღვნიშნო, რომ ზოგჯერ ცოტა ნელა მუშაობს ხოლმე ეს, აი ზოგჯერ როგორ ყოველთვის არა. მოკლედ, აქედან შეგიძლია მიუთითო, რომ უკანა საქარემინის ვაიფერი ანუ საწმენდი გაჩერდეს, როდესაც უკოსულაში გადააბრდება ხელი არ შეგიშალოს. აქედან შეგიძლია ჩართო გამორთო, რომ სარკეები თავისი დაიკეცოს გაიყოს. ეს არის რამდენი ხანი გელოდოს ფარები სანამ სახში შეხვალ და ეს არის მანქანის ჩაკეტვის რემაინდერი რა. მოკლედ, აქედან არის მანქანის კონტროლები, სადაც შეგიძლია რაღაცეები ჩართო და გამორთო, start stop იქონია, ანუ ეს არის, როდესაც მანქანას გააჩერებთ, თავისი რო ჩახვის ხოლმე, რომ საწვავი დაზოგოს. ეხა თუ 10 ლიტრს მიწვევს ამის გამორთვა, ამ ასე გამორთულზე, მეორე ვაფშე ალბათ რამდენს დამიწვევს, ძალიან ცოტას. ძალიან ცოტას და ეგ მაგარია. აა, აქ არა მაგ ღილაკი, ხედავი ეს ის გამორთვის. თედარას სულელია. всё, гавиги. ღილაკი არა, გაგდა იქიდან უნდა ჩართო და მოწოდე, ცოტა სულელია. პარკინგი მაქვს აქ, please drive forward reverse parking spot. მოგემთ, როდესაც პარკინგის დააწები ეძებს საპარკინგე ადგილს, მაგრამ აი всё, იპოვა. იპოვა საპარკინგე ადგილი. იპოვნა და start parking. და თავის თუ დააპარკინგებს, აბა. ხედა ვაპარკინგებს. ვა, ჯიგარი ნახე. $23,000 მანქანას აქვს ავტომატური პარკინგი. მეტი რა გინდა როქნას? პარკაუტ შეგიძლია გააკეთო, თვითონ გამოგიყვანოს პარკინგიდან. კარებსაც კარგად აღიქოს. აუ, საღო, ძალიან მაგარია. უკან დანახო ზეინ. აუ, ძალიან მაგარი საღო. გვერდით მაიმებში, სარკეებში კამერები აქვს და მაგითი ხედავს საბურავებს, რამეს რო არ გამოდო. ძალიან მაგარი. არ ვიცი რა ვთქვა, იმიტომ რომ ისეთი ფუნქციები აქვს ამანქანას, რომელიც Mercedes-მა რომ მოგცეს, ალბათ ერთი ამანქანის ფასი დაგიგდება. ძალიან მაგარი. კაი, მოდი ეხა დავანებოთ ამ ყველაფერს თავი, უკვე გადავიდეთ მართვაზე და გითხრათ უკვე მართვაში როგორია ეს მანქანა. დავით. ეხლა რა შეიძლება მართვას? თავიდან ეს მანქანა არ მოგეწონება, აქედან მიგეუბნები რა. პირველად რომ დავჯექი, მით უმეტეს თუ გადაждები 2008 წლამდე ნაწარმოებს Mercedes-დან, BMW-დან, რომელსაც საწარმოო მატერიალები ჯერ ისე ვის აქვს, რაც უნდა კონდეს მანქანას. ჩვენ როგორც მივეჩვიეთ ახლა მილენიალები, თორე ჯენზის ვაფშე არ უნახავს ის მანქანები, საერთოდ არ ახსოვს როგორია და იმას შეიძლება ძალიანაც მოეწონოს ეს ყველაფერი, მაგრამ დაჟე ფილიპინელების განხილვა ნახე ამ მანქანის და იზახე რომ ყველაფერი ძალიან კარგია, რბილი პლასმასია და რაღაცეები დინახუი რა. ხოდა მე გეტყვით სიმართლეს ახლა. რო გადმოჯდები თავიდან, განსაკუთრებით ძველი Mercedes-დან და ძველი BMW-დან, ანუ აი განცდა გექნება, რომ ტაშტზე მიაბა ვიღაცამ, აი, ხედავთ? განცდა გექნება, რომ ტაშტზე მიაბა ვიღაცამ საბურავები და ის მოქცა. აი, განცდა გექნება ზუსტად. თუმცა მე და ამუღამ ეს რაღაცებს. მაგალითად ის, რომ შეიძლება მოუდი დააყენო კომფორტზე. ასე. და მანქანა რაღაცნაირად უფრო კარგად რბილად და მსუბუქად დაიწყებს სიარულს. მაგალითად კიდე ის, რომ თუ ნერა გადადიხარ იმებზე, საერთოდაც არ უთხოვს და ძალიან კარგადაც დადის. იდა ის რო გზაზე საკმაოდ სტაბილურად გას ამ მოკლესვლის ამორტიზატორების გამო, რაც რაღაც პუნქტში პრობლემაც არის ამ მანქანის. კი ბატონო, ხო, საჭე ძალიან კომფორტულია ხელში. ბოლომდე იდეალურად მრგვალი არ არის, გვერდებზე ესე ცოტა ჩამოსწორებულია და ეგ ხელში ძალიან მოგწონს, კარგია. საკმაოდ სიმპატიურად და კარგად გამოიყურება ლოგოც. ცოტა უცნაურია სიმართლე გითხრათ, კადილაკის ცხაურას მაგონებს, მაგრამ ნუ ანუ კარგია რა, აი ბევრ ევროპულ მანქანაში არ შეგხვდება ეს დიზაინი შიგნიდან, რაც არ ხვდება. ყველაფერი არის საკმაოდ ლამაზი, კარგად გაკეთებული თავის ადგილზე და აი როგორ გითხრათ, არ ვიცი, სხვანაირად, მაგრამ Mercedes CLA-ზე უკეთესად არის ეს მანქანა ნაგები და GLA-ზე. აი GLA არის როგორი მანქანა, ხო? მეგობარი რო გეუბნება, რომ აი ნახე GLA ვიყიდე და შენ ხარ ესე რომ აი ერთადერთი სწორი პასუხი რო არის რომ რა შეიძლება სწრაფად გაყიდე ეგ მანქანა და რო ვერეუბნები ახლა ხო არ გინდა რომ აწყინო იყიდა უკვე ადამიანმა რა რაღაც აზრია თქვას ხო კარგი მანქანა კი აი ის კონდეს
ეს ჩემი ნომერი. კი. აი გეთია რა, იმ GLA-ზე უკეთესად ნაგები ყველა ვარიანტი არის ცალსახადად. რა თქმა უნდა, ეხა GLA-ზე უკეთესად ვერ დადის, იმიტომ რომ თვითონ ავტომობილის ინჟინერია, სანამ სალონამდე მივალთ რა, Mercedes-ის გაცილებით უკეთესი აქვს. ამითი სიმართლე გითხრათ, სწრაფად სიარულის მე მეშინია, ანუ ვერ ვიულია მაგარი სწრაფად, იმიტომ რომ არ ვიცი რა სიზავს. დავიწყოთ იქიდან რომ წინაწამყვანია. წინაწამყვანი თუ მოგიწყდა, ერთადერთი რომ გაასწორო, არის რომ პიჯვარს თუ გადაიწერ თორე მეტი ვერაფერი ვერ გიშველის საშუალო სტანდარტულ ადამიანს თორე წინაწამყვანის ტარებას თუ ისწავლი რა, აი მაგალითად სივიკებით ვინც არის ნარბოლები და ასე შემდეგ, ახლა წინაწამყვანი ძალიან მარტივი და კარგი დასამორჩილებელია რა, მაგრამ უგადაწამყვანებით მარტივად პროგნოზირებადი არ არის, მაგის თქვა მინდა. მერე თან კიდე რო დადიხარ, ისეთი განცდა გაქვს რომ რაღაცნაირად Toyota-ში როგორც გაქვს ეგეთი განცდა გაქვს რა, რომ ფუტლი არია თითქოს მანქანა. როგორც Toyota-ს აქვს ზუსტად იგივე მიდგომა გამასაც, მაგრამ ნუ ახლა მანქანა არის $23,000. $23,000-ად BMW-ში რო შეხვიდე, გამარჯობას არავინ ეტყვის რა, ხო და $23,000-ად მეტი რა ქნას. 360 კამერა აქვს. ზოლების warning-ი აქვს, ანუ გაფრთხილება თუ ზოლს იცვლია, ვიღაცა გიახლოვდება, გაფრთხილებს. დისტანციის საზომი აქვს, რომ მანქანასთან თუ ახლოს მიხვედი, ძალიან მუხრუჭის გარეშე გაფრთხილებს. კამერები აქვს ყველაფერი, ანუ ვაფშე რაც კი გჭირდება, რომ მანქანას კონდეს. ანუ ვაფშე ყველაფერი აქვს და იმეტი რა გინდა, რომ მანქანამ გააკეთოს. ანუ ფიჩერებით არის დატვირთული. და აი ეგ არის მეგობრებო ყველაზე დიდი პრობლემა თანამედროვე ავტომობილებში, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ისე გამოიტარდა მანქანის როეს ჩინელი მწარმოებლები აქცენტს აკეთებენ ამ ტექნოლოგიებზე და რო ჩაჯდება მანქანაში უცოდინარი ადამიანი შეხედოს და მოიწო ვა ნახე ეს აქ ხედავ ეს ფიჩერი აქ ვა ნახე რომ მივდივარ თვითონ მიყვება მანქანას მიტორმუზებს ეე რა მაგარია ესე იტყვის მაგრამ სინამდვილეში ხელში შერჩება არც ისე კარგად ნაგები ავტომობილი რომელიც ხო გზადაგზა რაღაც პრობლემებს გამოიწვევს კი ბატონო მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ხა ახალი უნდა იყიდო ჩინური მანქანა ჩინური მანქანის მეორადის ყიდვის მომხრემე არ ვარ უნდა იყიდო ახალი დავიწყოთ იქიდან რომ მეორადზე კატალოგები არ აქვს და შეიძლება ვერაფერს გააკეთო ცენტრს უნდა მიაკითხო ისე რა თვითონ ცენტრსაც არ აქვს ესე კატალოგები დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ ასეთ ბრენდებს რა ძირითადად არ აქვს ხოლმე ეგ ლამაზად მოწესრიგებული ჩინეთი როგორია ხო აწარმოეს სასწრაფოდ გაყიდე ამ ბოლო დროს ხარისხზე კი გადავიდნენ კი ბატონო შეცვალეს დამოკიდებულება მაგრამ მაინც ვერ არიან იქ სადაც ევროპული ავტომობილები არიან ასევე ეს დეშბორდი რა რომელიც აქ მაქვს გამოტანილი არის თავიდან ბოლომდე ელექტრონული ანუ აიპადები დევს როგორი აიპადი დევს იცით აი ადრე რო ბანძი აიპადები გამოდიოდა ხოლმე აი ამაზონმა რო გამოუშვა პადი ვითომ აიპედი როა მაგრამ Kindle-ად რო ყიდდა რა ძალიან საშინელი გამოსახულება რო ქონდა და ძალიან იაფიროღია და აი ზუსტად ეგეთი აიპადი დევს აქ საშინელი გრაფიკა აქვს იმასთან შედარებით რაც მაგალითად Tesla-ში ხდება და Mercedes-ში ხდება და ნუ მე მაგალითად ამას მირჩევნია რომ იყოს ჩვეულებრივი ძველი სტანდარტული მექანიკური სპიდომეტრი, ტახომეტრი და ასე შემდეგ. ბევრად მირჩევნია. ჯერ ერთი იმიტომ რომ დავიღალე რა მონიტორებით. მთელი დღე სამსახურში მონიტორს უყურებ, მანქანაში ვიძები, აქაც მონიტორი ხდება რა. აღარ მინდა, აღარ მინდა. ჩემი იდეალური მანქანა დღეს იქნება, სულ ახალი M4 რო ვიყიდო და მონიტორი რაც აქ მოვთხრიზო გადავაგდო და დავაყედო ძველი M4-ის ან E26 M3 სტილში წინ ტორპედო, სადაც არც მონიტორია, არაფერი არაა და ვიქნებით მარტო მე და მანქანა და არავინ არ და არავინ და არაფერი არ მომიშლის ნერვებს. აი ახლა უმოვრავი რაღაცა ხდება, აქ ჯერ უყურებ მანქანა, მარცხნივ სპიდომეტრი, ტახომეტრია, მარჯვნივ მიჩვენებს, რომ მუსიკა მაქვს ჩართული Bluetooth-ი, ანუ აქ რატომ მიჩვენებს, აქ ხო მიჩვენებს არა? სიჩქარეებს აქ მიჩვენებს. აგე საწვავი მაქვს, ანუ ერთად მაქვს ყველაფერი მოყრილი მაქვს რა და არ მომწონს, მე არ მომწონს. ანუ ვიღაცებს მოწონს, მაგრამ ახლა მე არ მომწონს. ამიტომ ეს ასე ცუდი გრაფიკი რომელიც აქ მაქვს. ხო, ეს არის ცუდი მხარეები ამ მანქანის. მაგრამ ახლა კარგ მხარეებსაც შევხედოთ. კარგი მხარეები ნამდვილად არის ის, რომ საკმაოდ კომფორტულად ვარ, ცოტა პატარაა. ბევრი მეუბნება ვინც ხდება ლაივში, რომ ბევრი არ თითქმის ყველა მაგას მეუბნება, რომ რამ სიმაღლე ყოფილხარ, რომ ბევრად დაბალი მეგონა. მე ვარ მეგობრებო 1.84-ი ან 1.87 ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ ხან 84 გამზობეს, ერთხელ გამზობეს 84, დანარჩენი 87. ექიმებმა 87 გამზობეს, ჯარში გამზობეს 84. არ ვიცი რანაირად მოხდა ესე რა. მოკლედ, ივარაუდეთ რომ მინიმუმ 1.84 ვარ. კომფორტულად არ გძნობ თავს ახლა სიმართლე გითხრათ აქ, იმიტომ რომ თავიდან ცოტა მორგება დამჭირდა, აი. საჭესთან ძალიან ახლოს მაქვს ფეხი.
მაგალითად მე მიყვარს მანქანასთან ახლოს არა ნორმალურ ესე დაშორებაზე ჯდომა აი ბეევეშნიკები რო შედან ხოლმე საჭესრო ვერ წვდებია და საბაროზის ესე თითით რო აწובה მუხრუც ეგრე ანუ ფასდომა როგორც სპორტულად უნდა იჯდე მანქანასთან ეგრე მიყვარს ჯდომა აი როგორც ზღოლი უნდა იჯდეს ხო და აი ხა როცა ეგრე ჯდები ჩემს სიმაღლე ადამიანი კომფორტულად ვერ ეტება მაინც ჩინელების სიმაღლეზია გათვლილი რა სავარძელი სხვათაშორის ჩემთვის საკმაოდ კარგი და კომფორტულია გზაური ვინც მეჯდა რამდენიმე აღნიშნა რომ არ არის რბილი სავარძელიო მყარიაო მაგრამ მე ეგ პრობლემას არ მიქნის მე ძალიან კომფორტულად ვნობ თავს სიმართლე გითხრათ მომწონს ის რომ გადაჭრელებული არ არის სალონი შავი წითელი და ეს მეტალისფერია გამოყენებული და მორჩა მეტი აქ არაფერი არ არის გამოყენებული და ეს ძალიან მომწონს ხო სხვათაშორის სალონს კიდე განათება აქვს რომლის შეცვლა შეგიძლია ну как я сейчас сразу да вызову на рафели да хтеба салонში დიდი ალბათობით ეგ ვერი მექნება სულ ხასიათს თუ ვიქნები ერთხელ შეიძლება შემთხვევას ჩემ საყვარელფერზე დავაყენო ლუმზე და რა ჩემ ხო ღილაკებზია ყველაფერი გადმოტანილი საკმაოდ კომფორტული და მოსახერხებელია ტუმბლერია ტემპერატურის რეგულირება და დანარჩენი უმეტესობა ღილაკებია ჩათო გამოყვანაც არის მაგრამ ტუმბლერებს ხავს და ძალიან ლამაზი და კარგია ეს სითფოს გამოსაშვები ადგილებიც საკმაოდ კარგად და ლოგიკურად არის გაკეთებული და რაღაცა ახალი ველოსიპედის გამოგონება არ დაუწყიათ. თქვენ შეიძლება ახლა გაგეცნოთ რომ მაგას რატო აღნიშნავო, მაგრამ დამიჯერეთ რამდენიმე მანქანაში ისე იდიოტურად არის ეს გაკეთებული, რომ ეს ნამდვილად უკეთესია რა, ეს კარგი იქნება სწორი იქნება. პანორამა ჯერი მაქვს, რაც საკმაოდ კომფორტულია და გადაღებისას ძალიან დამეხმარა სიმართლე გითხრათ. E46-ში სამახაინდ გადავიღე და ძალიან დამეხმარა, ძალიან кайია. დანარჩენი ნორმალურია რა. რასაც უყურებ. დადიხა, თუ წესიერადივლი და ჩემსავით მანქანას არ გამოვისო, ხა მე მანქანით დავდივარ როგორ. რა დავადგები ხოლმე ამ ცუდ გზაზე ჩემი მანქანით, Mercedes-ით მოდივარ 40-50-ით, აი. რაღაც CHR-ები და ისინი გადაღობდებიან, გადმობღდებიან, ნელავმიდიან, ეს და მე ანუ ხა სადველოდო მაგას ხო? მივდივარ სწრაფად. სწრაფად რა მითხარ დაკლებად გზობს მანქანა პატარა იამებს და თავარია ისე ჩიარსაც ჩაარტყარო რამე მოდოდა ეხა და ნაჩენი გააკეთებდა. და მანქანამ ხო არ უნდა მიხმაროს, მე უნდა მიხმარო მანქანა ხო? ეგრე. და და მიყურებს ეს ხალხი. ხო და ხო ეგ არის კიდე ერთი ფაქტორი, რომ ხალხი გიყურებს ვიზუალურად არის განსხვავებული. სიარულისას თითქოს კარგად დადის, მაგრამ ჩემ Mercedes-თან შედარებით ბრაგუნებს. ეხა სწორად გამიგეთ რა, არ ვამბობ რომ მიუღებლად ბრაგუნა მანქანა. აი მაგალითად თუ ახალი მანქანის ყიდვა გინდა დღესდღეობით ასეთ ფაში ამაზე რბილი მანქანის ნახვა შეიძლება, მაგრამ გაგიჭირდება. თუმცა მაგალითად არის ჯეტური, რომელიც ზუსტად იგივე ფაში ყიდის მანქანას და ის ბევრად რბილი და კომფორტული მანქანა. ბევრად შედარება არა. მაგრამ ჯეტურის არ მომწონს ის, რომ ზრავი მუშაობს ხმაურიან. ამაში რომ ვზივარ, ვაფშე ვერ ხვდები რომ ზრავი დაკოქილია რა. და ჯეტურში რომ ვზივარ, შანსი არა ვერ მიხვდა რომ ზრავი დაკოქილია. იმდენად ხმაურიანი ზრავია. აი ხა მაგალითად keep distance-ო ესე მითხრა. ანუ რაღაცა პლუსები აქვს, მაგრამ რაღაცა მინუსებიც აქვს ხო, როგორც ყველა პროდუქტს. იდეალური არაფერი და არავინ არ არის ხო ამ პროდუქტზე ეგეთი თემა ზუსტად. Type-C არ მაქვს, USB მაქვს მარტო, რაც შეიძლება გასაბრაზებელიც იყოს, მაგრამ არც ისე გასაბრაზებელია ხალხო, როგორც ერთ შეხედვით ჩანს, იმიტომ რომ Soso Around the World-ის Renault-ს რო გავტესტე, იქ ესეთი ძველი ძველი USB დახვდა. Type-C არც იქ არ არის, ხო და რატომღაც ამ ახალ მანქანებში თუ ბიუჯეტურია, Type-C-ს მაინც არ აკეთებენ. ფოტოშორის ჯეტურს Type-C აქვს. ეგ ძალიან მომეწონა. ინჯეტური უფრო იმისკენ არის წასული რა, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები უფრო შემოგთავაზოს. მაგრამ ხო რავი აქვს მარტო ძველი ის. ჩამოვედი ჯიგრულად იმენა ეს სატენი განჩემი მანქანა გადმოვიტან ერთკვირა უკვე მანქანა და ყველაფერი გადმოვალაკე და ჩემი ფეხები ვერ უერთებ პერსონალ. ანუ Type-C არ მაქვს. სატენი Type-C არც ერთი არ მაქვს iPhone-ი მაქვს რა და რავი ან Type-C თუ აი Type-C არის ახალი iPhone-ი. არ არის USB. აი რა წავედი ვიჩალიჩე რაღაცა PS5 მოხსენი კაბელი ჩამოვიტანე და პერიდი მაგითაა რა მექსა. ხო, ანუ ეგეთ თემა. ხო და ეგა მეგობრებო. ეგ არის და ეგ მეტი არაფერი. საბოლოო ჯამში ახლა რაღაცა შეჯამების მაგვარი რო გითხრათ, არის ესეთი რაღაცა რო 23000 დოლარად. ამანქანას იყიდის ტიპი, რომელსაც აქვს ხელფასი დაახლოებით 4-5000 ლარი. ა წერტილიდან ბ წერტილზე მივა ექნება გარანტია. სავალნაწილს მოუფრთხილდება ივლის, არ მოუფრთხილდება გაუფრთხილდება, მოუწევს მაგის გადახდა, მაგას გარანტია არ დაგიფარავს. ზრავზე და კაროპკაზე გექნება გარანტია. ივლი გადაადგილდება აწერტილიდან ბეწერტილამდე მიხვალ რა. ეს მანქანა არის
პროგრამისტებისთვის. აი, იმენა ერთ-ერთი არის პროგრამისტი, ყველა ჩემი მეგობარი ვინც პროგრამისტია, იმათვის არის ეს მაგალითი. მთელი თავის ცხოვრება შეიძლება იარონ ამაკანი და ვერ მიხვდნენ რამე მინუსი აქვს თუ არა ამას, რა. ვერა, ასაცე მაგლა ეგენი სიჩქარით არ წავლენ, უმეტესობაზე მაგ საუბარი. ასაცე მაგლა ეგენი სიჩქარით არ წავლენ, ეს ბევრი სათამაშო რაღაცეები ექნებათ. რაზეც იტყვია, რომ აი ნახე რა აქ ეს საქმეა, დაიწყოს ფიჩერებს და ლაპარაკს, რა. ხო, ეგ გაეხარდებათ, ვიზუალურად განსხვავებული იქნება, ეგეც გაეხარდებათ, ხო ვიცნობ ახლა მაგათ რა, თვითონ არის ნომენ თავისთავადზე მე რო ვიცნობ. ხო და აი პროგრამისტების მაგანა, აი ერთ-ერთი არის ეს მაგანა პროგრამისტების მაგანა. ერთ-ერთი. ფული აქვთ იცოცხლეთ, ხო? ამის რისეილ ველიუ მაგრა ფეხებზე კიდიათ, მე რამდენში გაყიდიან, წავლეთ ვაფშე არ გაყიდიან, იმეს შევქმენ ახალს იყიდიან. აი იმენა პროგრამისტების მაგანა, რა. ეგ არის.